ამერიკის შეერთებული შტატები რუსულ აგრესიასთან საბრძოლველად 4 მილიარდ დოლარზე მეტს დახარჯავს. თანხის უმეტესი ნაწილი აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას მოხმარდება. ბიუჯეტში გათვალისწინებულია საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას დახმარება. ვაშინგტონში მიიჩნევენ, რომ ეს ქვეყნები მოსკოვის მხრიდან ზეწოლას ყველაზე მეტად განიცდიან. კეთ ჩოხელი ცდილობდა გაერკვია, თუ რაზე დაიხარჯება ამერიკის ბიუჯეტის თანხა საქართველოში. ამერიკის შეერთებული შტატების 2017 წლის ბიუჯეტის პროექტში რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ საბრძოლველად 4 მილიარდ 300 მილიონი დოლარია გათვალისწინებული. აქედან 3 მილიარდ 400 მილიონი ევროპული უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროგრამას მოხმარდება. შედარებისთვის მიმდინარე წლის ბიუჯეტში ამ პროგრამაზე მხოლოდ 789 მილიონი დოლარია გათვალისწინებული. ბიუჯეტი შეიცავს 4,3 მილიარდ დოლარს ევროპაში, ევრაზიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს მოკავშირეებისა და პარტნიორების პოლიტიკურ, ეკონომიკურ, დიპლომატიურ და სამხედრო მხარდაჭერისთვის. რუსეთის აგრესიის წინაშე მდგრადობის გასაძლიერებლად. ეს მოიცავს რუსეთის აგრესიისთვის წინააღმდეგობის გაწევის შესაძლებლობების გაძლიერებას მთელს რეგიონში, უკრაინაზე, საქართველოსა და მოლდოვაზე ყურადღების გამახვილებით. კონკრეტულად რას მოხმარდება ამერიკის ბიუჯეტში გათვალისწინებული ფინანსები უცნობია. ბიუჯეტის პროექტში აღნიშნულია მხოლოდ ის, რომ თანხა დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესებაზე, თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებაზე, ასევე ევროპული ინტეგრაციის მხარდაჭერაზე, ვაჭრობის დივერსიფიცირებასა და ენერგეტიკული უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე დაიხარჯება. ჯერ ნაადრევია დეტალებზე საუბარი, რაც ამ ეტაპზეა ცნობილი, ეს არის ევროპის უსაფრთხოების უზრუნველყოფის ინიციატივა, რომელიც მიმართულია მსოფლიოს ამ ნაწილში ჩვენი მეგობრებისა და პარტნიორების მხარდასაჭერად. კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველოს აქვს ამერიკის შეერთებული შტატებისგან ურყევი მხარდაჭერა, ყველა იმ მიმართულებით, რაც გათვალისწინებულია ამ გაზრდილ ბიუჯეტში, კერძო თავდაცვის უნარიანობის გამტკიცების კუთხით, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების მიმართულებით, ასევე რუსეთის მხრიდან საფრთხეების განეიტრალების თვალსაზრისით. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ლაშერ ძებისაშვილი ამბობს, რომ აღმოსავლეთ ევროპაში სამხედრო ქვედანაყოფებისა და ტექნიკის განთავსების თაობაზე ვაშინგტონმა ჯერ კიდევ 2015 წლის ზაფხულში გამოაცხადა. პენტაგონის მიერ განსაზღვრული თავდაცვის ხარჯები, როგორც წესი, ძირითადად პარტნიორი ქვეყნებისთვის, როგორც არის საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და ასე შემდეგ, როგორც წესი განისაზღვრება დამატებითი წვრთნებისთვის, დამატებითი საგანმანათლებლო პროგრამებისთვის, შეიარაღებული ძალებისთვის და დამატებითი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების განმანათლებლო კიცებელი ზომებისთვის. ეს არის საკმაოდ მოზობილი პასუხი, არ არის კონფრონტაციული. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ნატო რეაგირებენ იმ საფრთხეებზე, რასაც რუსეთი წარმოადგენს. რუსეთის მხრიდან აგრესიას ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ მიიჩნევენ ნატოშიც. მოკავშირეები აღმოსავლეთ ევროპაში სამხედრო ქვედანაყოფების განთავსების საკითხს განიხილავენ. ველი, რომ მინისტრები შეთანხმდებიან ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში გაზარდოს ჩვენი წარმომადგენლობა. ეს გააძლიერებს ჩვენს კოლექტიურ თავდაცვას და იქნება ძლიერი გზავნილი ნებისმიერი აგრესიისა და დაშინების შესაკავებლად. ჩვენ უკვე გავზარდეთ რეგიონში ჩვენი სამხედროების რიცხვი. ასევე გავხსნით რა პატარა შტაბინას დაგეგმისა და წვრთნისთვის. გეგმის მიხედვით ჯარისკაცების გარდა რეგიონში მიწა ჰაერის ტიპის რაკეტები, მოიერიშე თვითმფრინავები და ვერტმფრენები განლაგდება. ამასთან ნატო შავ ზღვაში სამხედრო ძალების გაძლიერებაზე უკვე შეთანხმდა.